მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და ჩვენს არხზე ტრადიციულად გადაცემა სტუდია 4-8 ჟურნალისტი სოფო ცერსვაძე ვარ. რეფორმა, რომლითაც მთავრობამ უნდა იამაყოს, ეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის სიტყვებია. გიორგი კვირიკაშვილმა სასჯელ ახსნებისა და პრობაციის მინისტრ პენტენციური სისტემის რეფორმის შესახებ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის შემუშავებისთვის მადლობა გადაუხადა. მთავრობის მიერ ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომელიც პატიმრობის კოდექსსა და თანამდებობ კანონებში 20 საკანონმდებლო აქტში ცვლილებებს ითვალისწინებს, პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო. საკანონმდებლო ცვლილებები სასჯელ ახსნების სფეროში არაერთი სიახლის დანერგვას ითვალისწინებს. როგორც ამას უწყებაში აცხადებენ, ცვლილებათა პაკეტი ბოლო წლებში დაწყებული სისტემური რეფორმის გაგრძელება და მისი სისტემების საერთაშორისო სტანდარტებთან მაქსიმალური დაახლოება. იმისთვის, რომ მოსახლეობამ ამ მიმართულებით დაგეგმილი რეფორმის შესახებ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მიიღოს, სტუდიაში სტუმრად ჩვენ სასჯელ ახსნების სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის უფროსი ალექსანდრე დარახველიძე მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საუბარი მინდა დავიწყოთ პატიმრობის კოდექსსა და მის თანამდებობ კანონებში ცვლილებათა პაკეტის შესახებ, რომელიც პარლამენტმა უკვე მიიღო პირველი მოსმენით და დაამტკიცა. როგორც თქვენ აცხადებთ, ეს პაკეტი არაერთი სიახლის დანერგვას ითვალისწინებს, მათ შორის პენტენციურ სისტემაში იქნება სრულიად ახალი ტიპის გათავისუფლებისთვის მომზადების თავისუფლების აღკვეთის დაწესებულება. დეტალებზე თქვენ მინდა რომ გთხოვოთ რომ ისაუბროთ. მოგესალმებით სოფო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში დიდ მადლობას გადაგიხდით თემით დაინტერესებისათვის. საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხს შეეხება ის ცვლილებები, რომლებიც დაგეგმილია პატიმრობის კოდექსსა და სხვა თანამდებობ 20 კანონში. პირველ რიგში ის მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც ჩვენ შევიმუშავეთ, რა თქმა უნდა, იმ სისტემური რეფორმების გაგრძელება, რომელიც ჯერ კიდევ 2012 წლის შემდეგ დაიწყო. და ეს არის მესამე მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც უკვე შედის ამსაებულ კანონმდებლობაში. ერთ-ერთი სიახლე თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ეს არის გათავისუფლებისათვის მომზადების ახალი დაწესებულების შექმნა. ამ დაწესებულების ძირითადი მიზანია იმ პატიმრების მომზადება თავისუფლებისათვის, ვინც დიდი დრო გაატარა პენტენციურ სისტემაში და სოციალური კონტაქტები და სხვა უნარჩვევები, რაც აუცილებელია თავისუფლებაზე ყოფნის დროს, დაკარგული აქვთ. არიან ჩვენთან პატიმრები, რომლებსაც რამდენიმე წელი მოუწიათ ყოფნა, მათ შორის არის 10, 12, 15, ზოგს 18 წელიც კი აქვს უკვე გატარებული პენტენციურ სისტემაში და რა თქმა უნდა მათი დაბრუნება არსებულ რეალობაში საკმაოდ რთულია იმის გამო, რომ მათ ელემენტარული უნარჩვევებიც არ გააჩნიათ. სწორედ ასეთი ტიპის დაწესებულება დაეხმარება ამ ჯარდებულებს მომზადონ თავისუფლებისათვის, ანუ პრინციპი ამ დაწესებულების ის არის, რომ გარკვეული პერიოდულობით და გარკვეული პირობებით მათ მიეცემათ საშუალება გამოვიდნენ პენტენციური დაწესებულებიდან, თქვათ ის პრობლემები, რაც მათ დაუგროვდათ დაწესებულებაში ყოფნის დროს მოაგვარონ და გარკვეული დროის შემდეგ დაბრუნდნენ ისევ პენტენციურ დაწესებულებაში. თუ კი თქვათ ისინი სამსახურს იშოვნიან, ჩვენ ვაძლევთ მათ საშუალებას, რომ სამუშაო დროის განმავლობაში დრო გაატარონ პენტენციურ დაწესებულების გარეთ, ასევე აღადგინონ კონტაქტები ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან. ამ დაწესებულების კონცეფცია ეყრდნობა იმ საერთაშორისო გამოცდილებას, რომელიც ამ მიმართულებით სხვადასხვა ქვეყნებს დაუგროვდათ და ჩვენც ვფიქრობთ, რომ საკმაოდ წარმატებული უნდა იქნეს ეს დაწესებულება ჩვენ სისტემაშიც. სრულიად ახალი დაწესებულება აშენდება თუ თქვათ რომელიმე ჩვენ გვაქვს საკმაოდ არსებული ინფრასტრუქტურაც იძლევა იმის საშუალებას, რომ არსებული ინფრასტრუქტურის ბაზაზე მოეწყოს ეს დაწესებულება ცალკე ფლიგელისგან განყოფილების სახით. გარდა ამისა არის კიდევ პრობაციის სისტემაში თავისუფლების შეზღუდვის დაწესებულება, რომელშიც შესაძლოა განთავსდეს ეს დაწესებულება, ასე რომ ჩვენ დამატებით საბიუჯეტო სახსრებს ამ მიმართულებით ავრთხოვთ საქართველოს მთავრობას არსებული რესურსების ფარგლებში მზად ვართ, რომ შევასრულოთ ეს დაპირება. დიახ, ასევე ცვლილებათა პაკეტის თანახმად არასაპატიმრო სასჯელის სახეს შინაპატიმრობა სრულწლოვანი მსჯავრდებულებისთვისაც იქნება შესაძლებელი. ამასთან დაკავშირებითაც რომ გვეცდით. ჩვენ უკვე გადავედით შემდეგ ეტაპზე, რომელიც რაც გულისხმობს იმას, რომ უფრო ეფექტური არასაპატიმრო სასჯელის სახეების დანერგვას იწყებს პენტენციური სასჯელ ახსნებისა და პრობაციის სამინისტრო, რაც ხელს შეუწყობს მსჯავრდებულთა რიცხვის შემცირებას პენტენციურ სისტემაში, ამავე დროს სახელმწიფოს ექნება ეფექტური მექანიზმი, რომ აკონტროლოს მსჯავრდებულების ქცევა. როგორ იქნება ეს მექანიზმი? შინაპატიმრობა გულისხმობს დროის გარკვეული პერიოდის სახლში გატარების ვალდებულებას, მაგალითად მოსამართლემ შეიძლება განუსაზღვროს კონკრეტულ მსჯავრდებულს საღამოს 6 საათიდან დილის 9 საათამდე სახლში ყოფნა, რასაც სამინისტრო ელექტრონული ზედამხედველობის, ეგრეთ წოდებული ელექტრონული სამაჯურის მეშვეობით გააკონტროლებს და ჩვენ გვექნება ზუსტი ინფორმაცია მისი ქცევის შესახებ.
ერთი მხრივ ეს დაზოგავს სახელმწიფო სახსრებს და მათ არ მოუწევთ პენიტენციურ სისტემაში ყოფნა, მეორე მხრივ კი ხელს შეუწყობს, რომ მჟავრდებულები არ მოწყდნენ იმ მიკროსოციუმს, სადაც მას უწევდათ ყოფნა, ასევე შესაბამისად თუ აკრძალვები არ ექნა სასამართლოს მხრიდან, მათ შეუძლიათ რომ იმუშაონ, ისწავლონ და ასე შემდეგ. ეს მექანიზმი გამოიყენება ბევრ წარმატებულ ევროპულ ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, საკმაოდ გამოცდილი და აპრობირებული მეთოდი არის. და ვფიქრობთ, რომ ჩვენთანაც გაამართლებს, გარდა ამისა, ეს სასჯელი არასრულწლოვანებისთვის უკვე მოქმედებს, საკმაოდ წარმატებით და ვფიქრობთ, რომ სრულწლოვანებისთვის კონკრეტულად რა სახის მჟავრდებულებზეა გათვალისწინებული ეს პროექტი? საუბარია პირველად ნასამართლებთან ნაკლებად მძიმე დანაშაულში მჟავრდებულ პირებზე, რა თქმა უნდა, ეს სასჯელი არ გამოიყენება ოჯახში ძალადობისთვის მჟავრდებული პირებისათვის, თუმცა სხვადასხვა დანაშაულებზე, მათ შორის სამოხელეო ტიპის დანაშაულზე, ეკონომიკური ტიპის დანაშაულებზე შეიძლება აქტიურად იქნეს გამოყენებული ეს სასჯელი. გასაგებია, რაც შეეხება მჟავრდებულ დედებს, რომლებიც იმყოფებიან პენიტენციურ დაცებულებაში 3 წლამდე ასაკის შულებთან ერთად. მაყურებლისთვის ნათელი იყოს თუ რატომ არიან 3 წლამდე ასაკის ბავშვები პენიტენციურ სისტემაში, ეს საუბარია იმის შემთხვევაზე, როდესაც დედა მას შემდეგ რაც მოხდა პენიტენციურ სისტემაში და შეეძინა შვილი, კანონი აძლევს მათ საშუალებას, რომ 3 წლამდე თან ყავდეთ ბავშვები პენიტენციურ სისტემაში. თუმცა 3 წლის მიღწევის შემდეგ დგება მათი განშორების საკითხი და ეს გარდაუვალი აუცილებლობა იმის გამო, რომ 3 წლის ასაკის მიღწევის შემდეგ ბავშვი იწყებს პენიტენციური სისტემის აღქმას და რაც მისი ფსიქიკისთვის დამანგრეველია. ამიტომ ძალიან რთული იყო განშორების ეტაპი, ანუ ერთ დღეს უწევდათ მათ ერთმანეთთან განშორება. ჩვენ სხვადასხვა სფეროს ექსპერტებთან ასევე გავეცანით სხვადასხვა საერთაშორისო გამოცდილებას და ამ პრაქტიკის ანალიზმა მივიყვანა იმ დასკვნამდე, რომ დედებს გარკვეული პერიოდულობით უნდა მიეცეთ პენიტენციურ დაწესებულების დატოვების უფლება ბავშვებთან, თქვათ, განშორების მტკივილის უფრო ასე ვთქვათ, ნაკლებად სიმძიმით გადატანისათვის და დედებს, ვისაც ვისი შვილის დატოვეს პენიტენციურ სისტემას 1 წლის განმავლობაში მივცემთ საშუალებას, რომ უქმე და დასვენების დღეებში, ანუ შაბათ კვირას და ოფიციალურ დასვენების დღეებში მიეცემათ საშუალება, რომ შვილებთან ყოველგვარი ზედამხედველობის და თანამშრომლობის თანყოფნის გარეშე გაატარონ ეს დრო და შემდეგ დაბრუნდნენ პენიტენციურ დაწესებულებაში. თუ გააცანთ უკვე ქალ მჟავრდებულებს აი ამ პროექტის შესახებ და მიაწოდეთ დეტალური ინფორმაცია და როგორი გამოხმაურება მოხდა? ჩვენ ასე ვთქვათ, კონკრეტულ შეხვედრები არ ჩაგვიტარებია უშუალოდ სამინისტროს, ვინაიდან ვერ ვლდებით მას შემდეგ რაც ასე ვთქვათ, საკანონმდებლო პაკეტი საბოლოო სახეს მიიღებს და დამტკიცდება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საპარლამენტო განხილვის დროს გარკვეული კორექტივები შედის იმ ინიციატივებში, რაც სამინისტროს ჰქონდა. თუმცა მას შემდეგ რაც დამტკიცდება და საქართველოს პარლამენტი ხარს დაუჭერს ამ კანონ პროექტს, ჩვენ რა თქმა უნდა აქტიურ შეხვედრებს გამმართავთ უშუალოდ სამიზნე ჯგუფებთან, მჟავრდებულებთან, თანამშრომლებთან, მათ შორის, იმიტომ რომ მათაც უნდა მივაწოდოთ პირველ რიგში ინფორმაცია. ასევე ტელევიზიების მეშვეობით აქტიურად ხდება გაშუქება იმ სიახლეებისა და რეფორმების, რასაც სამინისტრო ამმართველობით ახორციელებს. რა თქმა უნდა, მჟავრდებულების ჩვენ დღეს გვიყურებენ და მათაც აქვს საშუალება, რომ ტელევიზიით მიიღონ ეს ინფორმაცია, ასე რომ საკმაოდ მათ აქვს უკვე ეს ინფორმაცია. გარდა ამისა, თქვათ, წერილობით მომართავენ ხოლმე სამინისტროს და ჩვენ ვუმარტავთ კონკრეტული ცვლილების შინაარსს და ასე შემდეგ, ანუ მათ ასე თუ ისე აქვთ ინფორმაცია, თუმცა უფრო აქტიური კამპანია დაიწყება მას შემდეგ, რაც საკანონმდებლო პროექტი საბოლოო სახეს მიიღებს. გარკვეული დაავადების მქონე მჟავრდებულებისთვისაც ინერგება სიახლეები, როგორც ვიცით, რა სიახლეებზეა საუბარი, რომ გითხრათ? დღევანდელი მოდელის თანახმად მჟავრდებულებს, რომელსაც აქვს მძიმე დაავადება, არსებობს ერთობლივი მუდმივმოქმედი კომისია ჩვენი სამინისტროს და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლების მონაწილეობით, რომელიც იხილავს ასეთი მჟავრდებულების საქმეს. თუმცა კრიტერიუმი, ძირითადი კრიტერიუმი გადაწყვეტილების მიღების ეს არის დიაგნოზი კონკრეტული მჟავრდებულის. მაგრამ პრაქტიკის ანალიზმა აჩვენა, რომ აუცილებელი არა მარტო დიაგნოზი შეფასდეს ადამიანის, არამედ ის საფრთხები, რაც მის გათავისუფლებას შეიძლება მოყვეს. აი, ერთი მარტივი მაგალითი რო წარმოვიდგინოთ, თუ კი თქვათ მაგალითად კონკრეტული დაავადება აქვს მჟავრდებულს და მოხდა მისი გათავისუფლება პენიტენციურ დაწესებულებიდან და განმეორებით ჩაიდეს იგი ამ დანაშაულს, ისევ კვლავ დგება მისი გათავისუფლების საკითხი, ვინაიდან ერთადერთ კრიტერიუმს კანონმდებელი ითვალისწინებს მხოლოდ ადამიანის დიაგნოზს. ამის გამო ჩვენ ვიმუშავეთ ამ მიმართულებით და მივედით იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელია დამატებით სხვა გარემოებზეც იქნეს მსჯელობა გამართული და ამ მიმართულებით ერთადერთი ობიექტური შემფასებელი ამ პროცესის არის სასამართლო და სწორედ ამიტომ იგეგმება ამ მექანიზმის სასამართლოს შემადგენლობაში, სასამართლოსთვის მიკუთვნება კონკრეტულ მჟავრდებულს, თუ კი მას აქვს მძიმე დაავადება, მას უფლება ექნება მიმართოს სასამართლოს, ხოლო სასამართლო ერთი მხრივ გაეცნობა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას, ასევე
სამინისტროსგან მიიღებს იმ ინფორმაციას, რაც მის შესაძლო გათავისუფლება შეიძლება მოყვეს იმ საფრთხეებთან დაკავშირებით, რაც შეიძლება დადგეს და სწორედ ამ ორი გარემოების ურთიერთშეფასების შემდეგ სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას ჯავრდებულის გათავისუფლების ან პენიტენციურ დაწესებულებაში დატოვების შესახებ. ანუ თუ არ მიმართავს ჯავრდებულის სასამართლოს, შესაძლოა ის არც გათავისუფლდეს. გარდა ამისა, სამინისტროსაც ექნება, სამინისტროსაც რჩება უფლებამოსილება, რა თქმა უნდა, მიმართოს სასამართლოს, ამავე დროს არსებობს კიდევ გადავადების მექანიზმი, სასჯელის გადავადების მექანიზმი, ასე რომ ორივე მექანიზმი შეიძლება იქნეს გამოყენებული, ინიციატორი შეიძლება იყოს თავად ჯავრდებული, ან მისი ადვოკატი და ახლონათესავი, გარდა ამისა შესაძლებელია იყოს თავად სამინისტრო თუ კი კონკრეტულად. ხშირად გამიგია, რომ ჯავრდებულებს, რომელსაც არ აქვთ საშუალება, რომ ვთქვათ, იმკურნალონ გარეთ, ურჩევნიათ, რომ იყვნენ დაწესებულებაში და ეს ხარჯები ანაზღაუროს უკვე სახელმწიფო. ხო, სამწუხაროდ ეს რეალობა არსებობს, ჩვენ ამ კუთხით ვერ გავამკაცრებთ ვერაფერს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უყალდებულება, რომ ადეკვატური სამედიცინო სერვისი, რაც გარე სექტორში არსებობს, შევთავაზოთ პატიმრებს და სამინისტრო ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს და ჩვენ ვალდებულება გვაქვს აღებული ეს როგორც საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, ასევე არსებული კანონმდებლობით ჩვენ ვალდებულება გვაქვს, რომ ის სამედიცინო სერვისები, რაც შეიძლება გარე სექტორში ადამიანს ჰქონდეს, არ არის საუბარი აქ სარეაბილიტაციო, მაღალი დონის სარეაბილიტაციო და გამაჯანსაღებელ პროგრამებზე, აქ არის საუბარი პირველად და იმ აუცილებელ სამედიცინო სერვისებზე, რაც ჯავრდებული სიცოცხლისა და ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის აუცილებელი, სამინისტრო ამმართველობით მუშაობს, აკეთებს, დამტკიცებულია შესაბამისი სტანდარტი, რის მიხედვითაც სამედიცინო დეპარტამენტი უზრუნველყოფს სამედიცინო სერვისების მიწოდებას. თქვენ ალბათ ბევრს გინახავთ სამედიცინო კლინიკებში ჯავრდებულები, როდესაც ბადრაგის თანხლებით გადაადგილდებიან. რა თქმა უნდა, თუ კი არ არის შესაბამისი სერვისი ციხის პირობებში, ჩვენ უზრუნველყოფთ მათ გამოყვანას სამოქალაქო სექტორის საავადმყოფოებში და იქ იღებენ იგივე სერვისს, ადეკვატურ სერვისს, რასაც ჩვეულებრივი მოქალაქე იღებს დღეს საქართველოში. ამიტომ სწორედ ამიტომ არის რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებული სიკვდილიანობის მაჩვენებელი პენიტენციურ სისტემაში, მნიშვნელოვნად არის შემცირებული ტუბერკულოზის ახალი შემთხვევების მაჩვენებელი და ჯავრდებულებს არ ვთქვათ, იღებენ ყველა იმ სერვისს და იმ საჭირო და აუცილებელ მედიკამენტს, რაც მისი მათი ჯანმრთელობისა და სიცოცხლის გადარჩენისთვის არის აუცილებელი. პარლამენტში ინიცირებული ცვლილებათა პაკეტის თანახმად ასევე იცვლება უვადო თავისუფლების აღკვეთის სახით დანიშნული სასჯელის გადასინჯვაც. რას გულისხმობს ეს ცვლილება? დღეს საქართველოში დაახლოებით 80-მდე უვადო თავისუფლება აღკვეთილი მჟავრდებული იხდის სასჯელს და საერთაშორისო სტანდარტები, მათ შორის ევროპის მინისტრთა საბჭოს კომიტეტის არაერთი რეკომენდაცია არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა არსებობდეს უვადო მჟავრდებულებისათვის სასჯელისგან გათავისუფლების ეფექტური მექანიზმი. ანუ მათ უნდა ჰქონდეთ რეალური მოლოდინი იმისა, რომ სასჯელის გარკვეული პერიოდის მოხდის შემდეგ მათ მიეცემათ საშუალება დატოვონ პენიტენციურ დაწესებულებას. სწორედ ამით განსხვავდება უვადო თავისუფლების აღკვეთა მუდმივი პატიმრობისაგან და სამუდამო პატიმრობისაგან. სამუდამო პატიმრობის შემთხვევაში მათ გათავისუფლებას არანაირი სამართლებრივი მექანიზმი არ არსებობს. ჩვენს კანონმდებლობაში გარკვეული ტიპის ხარვეზი არსებობდა ამ მიმართულებით, კერძოდ თქვენ არაერთი განცხადება მოგისმენთ ალბათ უვადო თავისუფლება აღკვეთილი მჟავრდებულების, რომლებიც მუდმივად სადავოდ ხდიდნენ იმ მექანიზმს, რომლითაც ხდება მჟავრდებულების გათავისუფლება. საკითხი რაში მდგომარეობდა? ანუ არ იყო გაწერილი კონკრეტული, ასე ვთქვათ, ვადა, რა ვადის შეიძლება გათავისუფლდეს უვადო თავისუფლება აღკვეთილი პირი. კერძოდ იყო ჩანაწერი, რომ 15 წლის მოხდის შემდეგ მას ეცვლება სასჯელი უფრო მსუბუქი სასჯელით, მაგალითად საზოგადოებრივად სასარგებლო შრომით, თუმცა რა ვადით კანონით არ იყო გათვალისწინებული. შესაბამისად იგულისხმებოდა, რომ ეს მომხდარი იყო უვადოდ კვლავ. სწორედ ამიტომ სამინისტრო გამოვიდა ინიციატივით და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით მთავრობამ ხარ დაუჭირა სამინისტროს და ჩვენ გეგმავთ, რომ 15 წლის სასჯელის მოხდის შემდეგ მჟავრდებულებს მიეცეთ საშუალება, რომ შეეცვალოთ უვადო თავისუფლების აღკვეთა უფრო მსუბუქი სასჯელით, ოღონდ კონკრეტული ვადით. ამ შემთხვევაში თუ კი შინაპატიმრობა იქნება გამოყენებული მინიმუმ 5 წლით და მაქსიმუმ 10 წლით, რასაც სასამართლო გადაწყვეტს და სასამართლო დააკისრებს ახალ სასჯელს, ხოლო თუ კი 20 წლის მოხდის შემდეგ მიმართავს სასამართლოს უვადო თავისუფლება აღკვეთილი მჟავრდებული, იგი შეიძლება გათავისუფლდეს პირობით, ოღონდ გამოსასწრელი ვადა მას გაყვება მინიმუმ 2 და მაქსიმუმ 7 წელი. აი ამ პერიოდში თუ კი უვადო თავისუფლება აღკვეთილი თავს არიდებს სასჯელის მოხდას, ანუ გამოსასწრელ ვადას, ან ჩაიდენს ახალ დანაშაულს, მაგ შემთხვევაში სასამართლოს მოუწევს, რომ ძველი სასჯელი უკვე ასე ვთქვათ, მოიყვანოს სისრულეში და დააბრუნოს იგი პენიტენციურ სისტემაში. ბატონო ალექსანდრე, ერთ-ერთი მიმართულება ასევე განათლების მიღების საკითხიც. განათლებასთან მიმართებაში ჩვენ ასე ვთქვათ, საკმაოდ
წინ წავიწიეთ და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი სისტემა მიმართულებით სამაგალითოა ევროპული ქვეყანაშიც კი, ანუ ჩვენ ჭარბდებულებს საშუალებას მივცემთ, რომ პენიტენციური სისტემიდან მიიღონ უმაღლესი განათლება, რის საშუალებად მათ დღემდე არ ქონდათ. როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი? განათლების სამინისტრომ დანერგა ელექტრონული სწავლების მექანიზმი, რაც გულისხმობს იმას, რომ შესაძლებელია ერთ სივრცეში არ იყოს სტუდენტი და ლექტორი და განათლება იქნეს მიღებული ამგვარად. ჩვენ შესაბამისი პენიტენციური დაწესებულება, აქ საუბარია დაბალი რისკის დაწესებულებაზე, რომელიც რუსთავში არსებობს, აქ გავთავსებულ მჟავრდებულებს მიეცემათ საშუალება, რომ პენიტენციური დაწესებულებიდან დაუკავშირდნენ შესაბამის უმაღლეს სასწავლებელს და იქიდან მიიღონ მათ განათლება, როგორც ვთქვათ, უშუალოდ ლექციებზე მოხდეს ვთქვათ ონლაინ დაკავშირება, გარდა ამისა შესაძლებელია გარკვეული შემთხვევაში მასალაც გამოეგზავნოთ მჟავრდებულებს და მათ მიერ მიღებულ განათლებას ექნება ზუსტად იგივე ხარისხი და იგივე დიპლომს მიიღებენ ეს მჟავრდებულები, როგორც თქვათ, ჩვეულებრივი სტუდენტი იღებს გარეთ ყოფი. წინასწარ მომზადება, ვთქვათ, არ დაჭირდებათ, როგორ ფიქრობთ? ჩვენ ამ მიმართულებითაც ნამუშევარი გვაქვს, არის გარკვეული შემოთავაზებები რამდენიმე უნივერსიტეტიდან, აქ საუბარია ღვთავიდან მე უნდა აღმენიშნა, რომ ყველა პროფესიაზე პირველ ეტაპზე არ ექნება მჟავრდებულებს განათლების მიღების შესაძლებლობა, მოგეხსენებათ, გარკვეული პროფესიები მოითხოვს პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავებას, მაგალითად სამედიცინო მიმართულება. ამ შემთხვევაში ჩვენ ამ მიმართულებით ვერ შევთავაზებთ უმაღლეს განათლების მიღების შესაძლებლობას, თუმცა არის გარკვეული მიმართულებები, სადაც დისტანციურად შეიძლება რომ განხორციელდეს სწავლება, მაგალითად იურიდიულ ფაკულტეტზე და სხვადასხვა მიმართულებით და ამ შემთხვევაში არსებობს სხვადასხვა მექანიზმები, რომელსაც თქვა ნაწილობრივ უნივერსიტეტი და უზრუნველყოფს, ნაწილობრივ სამინისტრო მოაწყობს შესაბამის ინფრასტრუქტურას. ჩვენ გარდა ამისა კანონის მიღების შემდეგ განათლების სამინისტროსთან ერთობლივი ბრძანების შემუშავების ვალდებულებაც გვაქვს აღებული და ამ ბრძანებით იქნება დეტალები გაწერილი, როგორ რა ვითარებაში და რა ფორმით მიიღებს ყველა კონკრეტული მჟავრდებულება. ასაკი იქნება შეზღუდული? ასაკი ზუსტად ისევე არის, როგორც ნებისმიერი გარეთ ყოფილი პირისათვის, ვისაც აქვს ერთიან ეროვნულ გამოცდილებაში მონაწილეობის უფლება, მათაც ექნებათ პენიტენციური სისტემიდან სწავლის შესაძლებლობა. თქვენ ახლა რაზეც ისაუბრეთ, მე მაინტერესებს მჟავრდებულების პოზიცია როგორია, თუ არცები 2 დღის წინ მინისტრი იმყოფებოდა სასჯელახსრების ერთ-ერთ დაწესებულებაში საკანონმდებლო წარმომადგენლებთან ერთად, პარლამენტარებთან ერთად და გააცნეს ამ რეფორმის შესახებ დეტალები. როგორი იყო მათი, ვთქვათ, პოზიცია? შენიშვნები თუ ქონდათ? მჟავრდებულები მუდმივად, მათ შორის ასეთ შეხვედრების დროსაც და გარდა ამისა ყოველდღიურად იწერებიან წერილებს, გვთავაზობენ გარკვეულ სიახლეებს, მათ შორის უმაღლეს განათლებასთან მიმართებაშიც არაერთი მჟავრდებული იწერებოდა და გთხოვდა რომ დაიწყოს სამინისტროს ამ მიმართულებით მუშაობა, ასე რომ ჩვენ აქტიური კომუნიკაცია გვაქვს მჟავრდებულებთან, როგორც წერილობითი ფორმით, ასევე უშუალოდ ჩვენი თანამშრომლები ყოველთვის ხვდებიან მჟავრდებულებს და მათგან იღებენ გარკვეული ესე ვთქვათ ინფორმაციას, ჩვენც უზიარებთ და ასე რომ ჩვენ ანუ მათი მოთხოვნებიც არის გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად მივყვებით იმ ესე ვთქვათ მოთხოვნებს, რაც დგას პენიტენციურ სისტემაში, თქვათ ეს მესამე ესე ვთქვათ მიმართულება, რაც დაიწყო ამ სისტემაში რეფორმის კუთხით, ეს იყო წინა ორის გაგრძელება, რა თქმა უნდა, წინა ორმა რეფორმამ მოგვცა საშუალება, რომ ეს ამ მიმართულებით დაგვიწყო, თუმცა თუ კი ავიღებთ და ამ რეფორმას შევთავაზებთ თქვათ 2013 წელს, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იქნებოდა მისი განხორციელება. ამიტომ მჟავრდებულთა მოთხოვნებიდან გამომდინარე, იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც პენიტენციურ სისტემაში არსებობს, ამის შემდეგ ხდება პრაქტიკის ანალიზი, საერთაშორისო სტანდარტების შესწავლა, სხვა ქვეყნების გამოცდილების შესწავლა და ამის შემდეგ გამოდის სამინისტრო კონკრეტული სიახლის დანერგვის ინიციატივით და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ მიმართულებით მჟავრდებულებისგან ძალიან ბევრი და საინტერესო ინფორმაციას ვიღებთ. როდიდან ამოქმედება უკვე სრულად ეს პაკეტი? საკმაოდ მოცულობითია და ბევრი მიმართულებას ითვალისწინებს და ასე ვთქვათ, მეორე სამუშაო და მეორე ტიპის სამუშაოები იწყება მას შემდეგ, რაც კანონი იქნება მიღებული, იმიტომ რომ ბევრი კანონქვემდებარე აქტზე მოუწევს სამინისტროს მუშაობა, მათ შორის სხვა კოლეგა სამინისტროებთან ერთად, ჯანდაცვის სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან ერთად. ამიტომ ჩვენ მიმდინარე წლის განმავლობაში ვფიქრობთ, რომ სრულყოფილად უნდა შევიდეს აღნიშნული კანონპროექტი ძალაში და ამისთვის ჩვენ ძალღონეს არ დავიშურებთ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო ალექსანდრე გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ. სასჯელახსრების სამინისტროს იურიდიული დეპარტამენტის უფროსი ალექსანდრე დარახველიძე პასუხობდა სტუდია 4-ის შეკითხვებს. დიდი მადლობა თქვენ რომ გვიყურებთ, ნახვამდის.